მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლები და დღეს თქვენ გაგიშლით ტაროს საჯაროდ ასეთ თემაზე. ვინ გმართავთ? ვისი ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? თავს ვერ აღწევთ. აბა ვნახოთ, ვინ არის ეს ადამიანი? რა ურთიერთობა ეს? რატო უნდა გმართავდეთ ეს ადამიანი თქვენ? როგორ გწნობთ თქვენ თავს ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა ეს ყველაფერი. ამ ყველაფერზე რა პასუხი ექნება ტაროს? ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასე თემაზე: ვინ გმართავთ, ვისი ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით, ვისი გჯერათ, თუნდაც აი ესე, ვისი გჯერათ, როცა თქვენი ახლობლები გეუბნებიან, რომ არა, ეს პიროვნება საშენო არ არის, მაგრამ თქვენ მაინც დაჟინებით, გინდათ ამ პიროვნების ზეგავლენის ქვეშ ყოფნა. სურვილი გაქვთ, მოთხოვნილება გაქვთ, რომ აი ეს ადამიანი იყოს თქვენი მმართველი. გესმით, მანიპულაციას ახდენს, თქვენს მანიპულაციას ახდენს. აბა ვნახოთ. მე მგონი აქ ჯობია, რომ უფრო სხვა დასტა გამოვიყენო. და მოდით შევეკითხოთ კარგი ამ ტაროს. ესე იგი, ვინ გმართავთ, ვისი ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? აბა შევხედოთ. ფორტუნა, ბედის ბორბალი ამოვიდა. ვნახოთ აბა, რომელ მხარეს ტრიალებს ეს ფორტუნა, ბედის ბორბალი, თქვენთან მიმართებაში წაღმა თუ უკუღმა? აბა ვნახოთ, რისი მოტანა შეუძლია ამ ბედის ბორბალს თქვენთვის. შევხედოთ. ამ ბედის ბორბალს რისი მოტანა შეუძლია თქვენთვის? სიმოტანა შეუძლია თქვენთვის. პიროვნება, რომელიც ამოვიდა თქვენს ცხოვრებაში. გეფიქრებათ ამ პიროვნებაზე, იყო გრძნობები, იყო ურთიერთობა, კი ბატონო, ჩანს. მაგრამ იცით რა არის ეს პიროვნება, რომელიც თქვენს ცხოვრებაში ამოდის? არის შეუმდგარი პიროვნება, რაც ნიშნავს ახლა შეუმდგარი, რომ არ უნდა ენდოთ მის გრძნობებს. გეტყვით, მიყვარხარ ხო? არ უნდა ენდოთ, არ უნდა დაიჭეროთ, იმიტომ რომ შეიძლება გავიდეს ერთი თვე, ორი თვე და გაიჩინოს სხვა და მერე იმას უთხრას მიყვარხარ. გესმით? თქვენ კიდე დარჩებით ისე. მარტო. აბა ვნახოთ შემდეგ აქეთკენ რა დადგება. ეს ადამიანი იყურება თქვენგან გასვლაზე. რაღაც სხვა გზით იყურება, სხვა გზით და ზურგშექცევით დგას თქვენს მიმართ. თქვენ რაც გაქვთ ჩაფიქრებული, აი ეს გეგმები, იმედები, ყველაფერი, ყველაფერს თელავს ეს ადამიანი და ზურგშექცევით დგას. რა უნდა ამ პიროვნებას თქვენგან? რა უნდა ამ პიროვნებას თქვენგან? ჩემო კარგო, თვითონ არ იცის რა უნდა თავის თავისთვის და თქვენთვის რა ენდომება? ეს ალბათ უფრო არ ეცოდინება, ხო? აი უბრალოდ დაინახა, რომ მოგწონთ, გიყვართ ის პიროვნება და მასაც მოსწონს ეს ამ მდგომარეობაში ყოფნა, საყვარელ ქალთან ყოფნა და თან იცით როგორ ეს გრძნობს ეს პიროვნება, რომ აი ამ გრძნობების ტყვეობაში ხართ თქვენ, ამ გრძნობების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით თქვენ. მოსწონს, რატომაც არა, სარგებლობს. მისი მოტივაცია კაცური პოტენცია თუ რაც არის, აი ასეთნაირად უფრო ძლიერდება, იმიტომ რომ ქალი, ვიღაცა ქალი, ამ შემთხვევაში თქვენ ლამის ვენებს იჭრის მისი გულისთვის და ესე იგი როგორი მაგარია, ხო? როგორი მაგარი კაცია, რომ ვიღაცა აი ესე არ შეყვარებული მასზე. მოდით ნახოთ მისი ღირსება, მისი ღირსებები, აბა ვნახოთ, მისი პიროვნული ღირსება, აბა ვნახოთ, ჩაფიქრებული პიროვნების
პიროვნული ღირსება. როგორ ხედავს და რო ვნახოთ, აბა შევხედოთ. პიროვნული ღირსება, ჩაფიქრებული პიროვნების. ჩაფიქრებული პიროვნების, როგორც ასეთი პიროვნული ღირსება, ამ ადამიანში ბევრად უფრო დაბალ დონეზეა. და მასში წინა პლანზე არის წამოწეული უფრო ხორციელი ვნება, რაღაცა ესეთი ლტოლვა ქალის სქესის მიმართ. თუ ეს მიგაჩნიათ პიროვნულ ღირსებად მასში, რა ვიცი, რაღა უნდა ვთქვა, ხო? მაშინ შესაფერისები ყოფილხართ ამისი თქმა მინდა. მაშინ შეეფერებით ერთმანეთს, იმიტომ რომ თქვენ თუ ისე ფიქრობთ, ისიც ასე ფიქრობს და ასე შემდეგ. მისი პიროვნული ღირსება არის ძალიან დაბალ დონეზე, აი რაღაც ცხოველურ დონეზე, ინტელექტი და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა რა უნდა ამ პიროვნებას, არა უფრო ცოტა ეს დავსვი უკვე შეკითხვა. მისი ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში, მისი ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში, აბა ნახოთ. მისი ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში, ესე იგი საუბრობთ ასეთ თემაზე: ვინ გმართავთ, ვისი ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? ესე იგი ეს არის გაშლა როგორც ქალბატონებისთვის, ასე მამაკაცებისთვის. თქვენ მამაკაცებო, თუ თქვენ ახლა მისმენთ, შეგიძლიათ ჩათვალოთ, რომ თქვენს მოწინააღმდეგე სქესზე საუბრობ. ხო, აი ვინც გმართავთ, ვინც თქვენ გმართავთ, ვინც თქვენ გიყვართ და ვერ გამოდიხართ აი ამ ფიქრებიდან, ხო? მოდით ახლა ვნახოთ მისი ჩაფიქრებული პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ, რა უნდა თქვენგან. აქ ამოვიდა, ნახეთ როგორი ეს პიროვნება, რაღაც ძალიან დაბინძურებული, ქვეცნობიერი აზრები, ფიქრები აქვს გესმის, ზავიანთი თავისი თავისთვის არ ვარგა ეს კაცი. წარუმატებელი, შეუმდგარი, ლუზერი, ნუ რაღაცა ესეთი პიროვნება ჩანს. ერთადერთი თქვენზე შეუძლია ბატონობა. აი ეს გამოსდის, იმიტომ რომ თქვენ აღმოჩნდით აი ეს სუსტი რგოლი მის ცხოვრებაში, ვიზედაც მას შეუძლია ბატონობა და მბრძანებლობა. ერთადერთი თქვენ ხართ. თქვენ რომ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან, ისე ჩამოიშლება ეს პიროვნება, მისი მოირღვევა, იცით, მოირღვევა. თქვენ ხართ მისთვის დღეს საყრდენი, როგორც აი ხერხემალი აი ისე. თვითნახოთ აბა თქვენი სურვილი ამ ადამიანთან ყოფნის, თქვენი სურვილი, აბა ნახეთ შეხედოთ. თქვენი სურვილი, ცოტა არ იყოს აქ ჩანს, რომ თქვენ აღარ გინდათ ეს პიროვნება. ძალიან დაგღალათ. თქვენს ნერვულ სისტემაზე უკვე მოქმედებს. აბა ვნახოთ, როგორც მოძალადე, ისე ხომ არ ჩანს ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, ვნახოთ. როგორც მოძალადე, როგორ ხედავს აბა. როგორც მოძალადე, აბა ვნახოთ, ხომ არ ხედავს. კი ბატონო, დათრგუნულობა ჩანს აქ თქვენი. სავარაუდოდ ეს უნდა იყოს თქვენი ოჯახის წევრი, თქვენი მეუღლე. სავარაუდოდ, იმიტომ რომ ეს ქალბატონი მონეტების დედოფალი მოიაზრება როგორც ოჯახის ქალი. აქ თქვენ ხართ ოჯახის ქალი, სავარაუდოდ ეს ხართ თქვენ. და დათრგუნულობა უმაღლეს დონეზე, შეიძლება თქვას აი ძალადობის მსხვერპლი ხართ მისგან. ეს ძალადობა შეიძლება ფსიქოლოგიური ძალადობა იყოს, შეიძლება ფიზიკური ძალადობა იყოს. და აქვე ამოვიდა აი ესეც, ნახეთ, სულიერად ფიზიკურად დათრგუნული ადამიანი, ემოციურად დათრგუნული ადამიანი. ნახოთ ახლა რას გირჩევთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობაში, როგორ უნდა მოიქცეთ. როგორ გირჩევთ მოქცევას, აბა ნახოთ. ტარო გირჩევთ მოქცევას, ტარო ამ ურთიერთობაში. გზების ძიებაში ხართ, გზას ეძებთ. აი როგორც სატუსაღოდან შეიძლება პატიმარმა მოინდომოს გაქცევა და ამ გზებს ეძებს, ხო? აი ისეთ მდგომარეობაში ხართ თქვენ. ეს პიროვნება გასაქანს არ გაძლევთ, ეძებთ გზას.
საშველს, რომ იქნებ ვინმე მგიშველოთ. ვნახოთ თქვენ ცხოვრებაში იქნებ იყოს ვინმე, აბა ვნახოთ ვინმე არის თქვენ ცხოვრებაში ასეთი პიროვნება, ვინ შეიძლება გიშველოთ. აბა ვნახოთ, შევხედოთ. ვინმე შეიძლება გიშველოთ, ხო? არის ასეთი პიროვნება მამაკაცის სახით. არის ასეთი პიროვნება მამაკაცის სახით, რომელიც თქვენით არის დაინტერესებული. თქვენით არის დაინტერესებული, მხოლოდ საჭიროა თქვენგან ნებართვა მიიღოს, რომ თქვენ გინდათ მისი დახმარება. და ის ამოქმედდება. ვნახოთ ჩარევა, აი ამ სხვა მამაკაცის ჩარევა, აი ამ თქვენს პირად საკითხებში. ვნახოთ, ანუ საუბარი მაქვს თქვენს განთავისუფლებაზე საუბარი აქვს. ვნახოთ, აბა ამ მამაკაცის აქტივობა თქვენს პირად საკითხებში ჩარევასთან დაკავშირებით, თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. იცით, ამ ადამიანს აქვს ორვილი თქვენთან ურთიერთობის, მაგრამ როგორც ასეთი აქტივობა მისგან ნაკლებია, ნაკლებად ჩანს. მისი ჩარევა ის უკანიხევს ეს პიროვნება. და ვნახოთ, აბა თქვენი გამოსავალი მაინც სად არის, აბა გამოსავალი რამდენად აქვს თქვენს ურთიერთობას აი ამ მოძალადე მამაკაცთან, მოდი ასე დავარქვათ, მოძალადე, რომელიც თქვენ გიშლით ხელს უბრალოდ თავისუფლად სუნთქვაში გიშლით ხელს. აი ეს სიტუაცია გასიცით რას, როგორც აი ძველ ზღაპრებშია ხოლმე ურჩხული რომ მოფრინავს და ამ დროს მსხვერპლი რომ გრძნობს ამას, რომ აი ურჩხული გამოჩნდება ცაზე და რომ იმალება. ნუ რაღაცა ისეთი სიტუაცია. მე არ ვიცი ახლა ვინ მისმენთ და ვინ ხართ თქვენ, მაგრამ ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა ტარომ და ამას ვკითხულობ. თქვენ გეშინია, თქვენ აწყდებით კუთხეებს, აწყდებით სამალავს, რომ იქნებ რამენაირად აცდეთ უსიამოვნებას, აცდეთ ამ პიროვნების აგრესიას, მის დაცინვას, მის ქილიქს და აი თქვენი მდგომარეობა მეტად უმწეოა. მოდით ვნახოთ თქვენი ურთიერთობა, პერსპექტივა გაგრძელების, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რამდენად ჩანს. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ ჩანს სხვა მამაკაცი, რომელიც უფრო საყვარლის სტატუსით ჩანს. თქვენი ურთიერთობა მამაკაცთან ძალიან ისეთი რომანტიკული ურთიერთობა, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ღალატოთ თქვენს ქმარს და ძალიან ლოგიკურიც არის. მეუღლე, რომელიც ნამდვილი ისეთი ნიგერა, თუ როგორ ვთქვა, აი დაუნდობელი თქვენ ცხოვრებაში, შემოდის თქვენ ცხოვრებაში პიროვნება, რომელთანაც ნახულობთ ბედნიერებას, სულიერ ბედნიერებას. აბა ვნახოთ, რამდენად დაგეხმარებათ თქვენ ეს პიროვნება, თქვენ აი ამ ხსნა, რომ იხსნათ თავი აი ამ ჯალათისგან. მაინც და მაინც აქტივობა არ ჩანს შემოკარგო აქტივობა ამ პიროვნებისგან. არა, აქტივობა არ ჩანს, მაგრამ მისი დარდი ჩანს და მისი განცდები ჩანს თქვენთან დაკავშირებით, რომ თქვენ აი ასეთ სიტუაციაში გიწევთ ყოფნა. მაგრამ როგორც ასეთი თითიც არ დაადებს, იმიტომ რომ ის უფრთხილდება თავის იმიჯს, თავის ფიზიკურ, სხვა თერაპერი ფიზიკურ იმაზე ფიქრობს, ეშინია რომ ფიზიკურად არ გაანადგუროს აი ამ აგრესიულმა კაცმა, რომელთანაც გიწევთ თქვენ ცხოვრება. ასე რომ, რა ვიცი, ახლა ძალიან შორ მომავალზე ვერ გავშლი და მე მაინტერესებს, მაინც კიდევ მაინტერესებს პერსპექტივა თქვენი ერთათყოფნის ბოლომდე, აი ამ აგრესორ ქმართან, მეუღლესთან. აგრესორი მეუღლე და ალბათ ესე დაერქმევა ვიდეოსაც. თქვენი ურთიერთობა და პერსპექტივა, თქვენი თანაცხოვრება აგრესორ მეუღლესთან. აგრესორ მეუღლესთან ამოდის ესეთი სიტუაცია, აგრესორი კაცი ამოვიდა. რომელიც არის ეს გაფაციცებული, რომ რამე არ გამოეპაროს, თითქოს გრძნობს, რომ თქვენ არ გიყვართ ეს პიროვნება, თითქოს ამას გრძნობს.
და აი ყურები და რაღაცა შეგრძნებები აქვს ძალიან გამძაფრებული, რომ რამე არ გამოაპაროთ, რამე არ გამოეპაროს თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, როგორ დგას ეს ადამიანი, ეს მამაკაცი, აგრესორი მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. ნახეთ აქ რა ჩანს. ამ აგრესორი მამაკაცის ზურგში დგას ქალბატონი, რომელიც მართავს აი ამ პიროვნებას. კლიმატს ცვლის, იცით, ძალიან ზემოქმედებას ახდენს აი ეს ქალბატონი აი ამ მამაკაცზე, მის ფიქრებზე და მის განწყობაზე. რასაც ეს ეუბნება, იმ განწყობაზე დგება ეს. ძალიან ენის ამყოლი ადამიანი აი ეს. და ბოლოს და ბოლოს ვერ გავიგე პასუხი, თქვენი ერთად ყოფნა ბოლომდე ჩანს თუ არა. იცით, ძალადობრივი ურთიერთობის მომხრე არიან ესენი, ეს კაციც და აი ეს ქალიც. ვნახოთ აბა, თქვენი ერთად ყოფნა ბოლომდე რამდენად ჩანს თქვენი ერთად ყოფნა. თქვენ ცხოვრებაში ჩანს კიდევ მესამე პიროვნება, რომელიც არის თქვენზე შეყვარებული. რა შეეხება ამ თქვენს ურთიერთობას, თქვენს აი ამ მეუღლეა თუ ვინც არის აი ეს აგრესორი მამაკაცი, რაღაცა კიდევ დიდხანს გაგრძელდება, რაღაცა პერიოდი გაგრძელდება, იმიტომ რომ უბრალოდ საშუალება არ გექნებათ, რომ მისგან თავი დააღწიოთ. Ну ძალიან შორ პერიოდებზე ავშლიტაროს, რამდენადაც უბრალოდ არც გამოჩნდება ინფორმაცია, ზუსტი ინფორმაცია და არც არის საჭირო რაღაცა მოვლენები. თქვენ ხომ უნდა დაინახოს თქვენი თვალით, როგორ განვითარდება ეს მოვლენები, ხო? და ნუ ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, მისთვის არის ეს ინფორმაცია და უფრო ზუსტ ინფორმაციის გაგება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა პერსონალურად, დამირეკეთ და მიმესიჯეთ. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს აი ამ შეკითხვებზე. დარჩეთ თუ არა ურთიერთობაში? გაუშვათ თუ არა ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან? ვინ არის ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში? რა აქვს ჩაფიქრებული? ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ იქნებით? და უამრავი სხვა შეკითხვა. ასე რომ მინდა გისურვოთ შემოკარგებო ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული და მშვიდობიანი ცხოვრება. და ნურავინ ნუ იქნება თქვენ ცხოვრებაში და ნურავინ ნუ შემოვა თქვენ ცხოვრებაში, რომ აი ასე გაგიმეტოთ, რომ ასე გაგიმწაროთ ცხოვრება და დაე ბედნიერების მომტანები ყოფილიყავით, აი ერთმანეთისთვის შეყვარებული ადამიანები, იმიტომ რომ სიყვარული სხვანაირად ვერ წარმომიდგენია მე, ხო? ერთმანეთს უნდა აბედნიერებდეთ. აი ასეა ზუსტად. მადლობთ, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.